გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ჯითუჯი. ეს არმორი პასი არის, ეს კოლექციებია და თქვენი აზრით რას ფიქრობთ, რომელ კოლექციას ამოიღებენ შემდეგს? ჩემი აზრით იქნება თრეინის კოლექცია, იმიტომ რომ კომპეტიტივი აღარ არის თრეინზე და ეს ჩემთვის ძალიან გასახარებელი არის. ძალიან რთული არის, როგორც იცით, რომ აი აქ ეს AWP დავაგდოთ. აი ეს მწვანე კი მე ძალიან მჭირდებოდა, იმიტომ რომ დავიყენე და ჩემ მწვანე loadout-ს მოუხდება და მოუხდება რა, თან ყველაზე იაფიანი სკინი არის. ძალიან იშვიათი არის აქ, რომ რამე ნორმალური დააგდო. მე წავალ საიტზე, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის ძალიან ნაცნობი არის. აქ პრომოკოდი არის მაფია და აპგრეიდებში დავააპგრეიდებ long dog. Long g. ერთად იწერება. ძალიან მაინტერესებს ეს ყველაზე იაფიანი long dog-ი რა ხარისხის იქნება. ალბათ საშინლად ნათრევი და პირველივე შესანიშნავად დავარდა. ძალიან კარგი არის. ახლა ჩვენ უნდა ვცადოთ მეორე, რომელიც არის აი ასე. 121 დოლარია. ალბათ ველვორნი იქნება ეს. სამწუხაროდ არ გაამართლა. მეორეც და ძალიან ცუდია. აქ ეხა სწრაფი. ოპა! მეორეც არის. მესამე უკვე ღირს 200 დოლარი. ეხა ის არის ფიქროთ, რომ თქვენც ამის ინვესტიციები გააკეთოთ, ან ქეისები, ან აპგრეიდები გააკეთოთ და დაგიგდებ და შემდეგ გაძვირდება. რა თქმა უნდა, ეს არავინ იცის. ჩემი რისკის ფასად ვაკეთებ რა. და კარგია. როგორც იცით, მთლიანი ბალანსი არის ჩემს განკარგულებაში. მე რასაც ვაგდებ, ეს ყველა სკინი არის ჩემი. მე რასაც ვაგებ, ეს ყველა არის ჩემი. ჩემი მოგებაა და ჩემი წაგება არის. უბრალოდ მე უფრო მეტი საშუალება მაქვს საიტზე რომ გავრისკო. წავიდა აბა, ჭირდება ეს long dog-ი, რომელიც არ ვიცი რა ხარისხი იქნება. მე ავდგები და ყოველ შემთხვევაში შევამოწმებ რა ხარისხი იქნება რა. იმიტომ რომ საიტზე ახალი აპდეითი არის, რის შემდეგაც ჩვენ შეგვიძლია რომ ვნახოთ რა ხარისხი არის და დავამატოთ თანხა, გავაუმჯობესოთ. მარკეტზე უნდა გქონდეთ, რაც მთავარია. მწუხაროა, რაღაცა ძალიან ბევრი წავაგე უკვე. აბა, გაჩერ, გაჩერ. კარგი, ქამან, მიდი, ქამან, ქამან, ქამან. ნახე, ძმაო, იმენ არ ატრიალებს და არ ვარდება, რაღაც უნდა შევცვალოთ. აი ეხლა დააგდებს. არ დააგდო, ბიჭო. რას ლაპარაკ? დავაი, მიდი, არ შევცვ, არ დავნებდები. ესეც არ მივა. არ მივა იქამდე და ძალიან ცუდი არის. აბა მიდი კიდე, წავიდა. დააგდე. კაი, მეხადავები? მე ასეთი რაღაც ჯერ არ მინახავს. აი ეს დავარდა. გადავა? აუ, დაწყევლილი ავეპეა. დაიწევლა მე მგონი. აბა ამდენის დატრიალება და არც ერთის დაგდება. არასდროს მინახავს. ეს რა არის? არ შევცვლი არაფერს. ბოლო ფული გაქვსო და აი ეხა დავარდა. დავარდა, იმიტომ რომ რაღაც შეიცვალა, თანხა არ მქონდა მეტი. კარგი, არ არის ცუდი. მაინტერესებს ეს რა ხარისხი იქნება, ბეთრსქარედია. ეს მაინტერესებს რა ხარისხი იქნება. აბა, ნახოთ, ბეთრსქარეც ხო არ ჯობია პირდაპირ. ფიელდ-ტესტედი იქნება ეს? მინიმალი რო იყოს, გავგიჟდები. არ არსებობს. მინიმალია? არა. ხო, მინიმალი არის, ბიჭო, არ გამოჯდებ. გავაცუხცუხოთ. რა? ტრეიდ ბანი დამედო? არა, მე ვიცი რომ Steam Guard-ი შევცვალე რა. ვერ გავყიდი ვერაფერს, დავიჯერო, მოიცა. Mobile Authenticator-ი მაქვს. აუ, მეხადავები და ეხა ორ დღეში რო გააკეთონ აპდეითი და რო ამოიღონ ეს long dog-ი და რო გაძვირდეს. რა საშინელება იქნება? წავედი მე ამის შემდეგ ვიდეოს დავდებ ჩემს მეორე აკაუნტზე, სადაც ვიმაიმუნებთ. მადლობა ვიც უყურეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი. აბა ჰე, ჩემს მეორე არხზე ვარ და კაუნტერის ვიდეოები იდება აქ. კარგად.